PMG. Სხვა შორის მისთვის პირველი სატელევიზიო სეზონის ასევე სატელევიზიო არდადეგები იწყება. მსოფლიო როგორც დასვენებას არაპირებს და ყურადღებას არ ჩვენ მოაკლებ, თუმცა მომდევნო რამდენიმე ოთხ შაბათს ბუკა პეტრიაშვილის მიმოხილების გარეშე უნდა შეეგუოთ, მაგრამ BMG-ის სოციალურ გვერდზე, სოციალურ მედიაში, ჩვენს გვერდებზე ნახავთ ყველა წინა მიმოხილვებს. შვებულების მიუხედავად საშინაო დავალების გარეშე მაინც ფტოვებს და როგორც წინასწარ შეგვითანხმა საშემოდგომო სეზონისთვის მსოფლიოს მთავარ გამოწვევებზე ველოდებით მის მიმოხილვას. ქალბატონებო და ბატონებო, ალექსი პეტრიაშვილი, ხოთ მიესალმოთ. აქ ხა საეთერო ხარე აპლოდისმენტები ქონათ მიდის. როგორ მოგესალმები გიორგი, მოგესალმები ანა, მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს ახალ ამპლუაში, ანუ ახალი ეტაპი იწყება, სკოლის არდადეგები, სამსახურიდან შეებულება. შტილი თუ დადგა მსოფლიო პოლიტიკაში? ხო, მიუხედავად ჩემი, ესე ვთქვათ, საშებულებო განწყობისა, ერთნიშნელოვნად უნდა ითქვას, რომ მსოფლიოში ჯერჯერობით საკმაოდ კარგი მაღალი ტემპერატურის თოხთოხია. შედგა ძირითადი სამიტები, ძირითადი შეხვედრები, ზოგი კარგი, ზოგი ცუდი, ზოგი არანაირი და შემოდგომისთვის ყველა ემზადება რამდენიმე ძირითადი დიდი თემისთვის, რომელიც იქნება ფოკუსში საერთაშორისო მსოფლიო საზოგადოების, მსოფლიო ლიდერების usual suspect-ების, ესე ვთქვათ. მე ესე დავარქმევი საერთოდ, რომ უმაღლესი სეზონიც განვითარდება აი ტრამპი და დანარჩენი მსოფლიო აი ამ განვითარებით, იმიტომ რომ ის არის ყველგან რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მთავარი სიტყვის მთქმელი. ის ასე ქნის, ესე ვთქვა, თავისი სტრატეგიით ასე ქნის ამინს, მიუხედავად იმისა, არას დაეძებს, რომ შეიძლება სამი დღის წინ ლამის ომის გამოცხადებამდე მისულიყო საქმე, იტალიის პრემიერ-მინისტრი იყო ჩასული ხლავგუშინ წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში და მასთან შეხვედრის დროს შესაძლებლობით ისარგებლა და ირანის ხელმძღვანელობასთან შეხვედრისთვის მზადყოფნა გამოთქვა. აი ეს უკვე ნაცნობი სცენარია, ეს ჩვენ ნახეთ ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან, ცალკე საგაა კიდე რუსეთის პრეზიდენტთან გადაპატიჟება, გადმოპატიჟების ამბავი და შეხვედრები, სხვათაშორის ტაქტიკურათაც. ახლა სულ ამას ამბობ ყოველთვის, რომ მაგ საქმეში არ ეშლებათ. ახლა რუსებმა უარი უთხრეს ტრამპს, რომ არ არის ჯერ სიტუაცია მზად ჩვენი მან ჩამოსასწრელად, პრეზიდენტის მან ჩამოსასწრელად, მაგრამ შენ ყოველთვის mostly welcome, კეთილი იყოს თქვენი მოგზანება, მზად ვართ მიგიღოთ მოსკოვში. მაშინ როდესაც იყო საუბარი იმაზე, რომ ნოემბრამდე თვითონ ჯონ ბოლტონმა, მის ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველმა, გამოაცხადა, რომ 2019 წლამდე ორმხრივი სამიტი გადადებულია. არ მგონია, ან სიმართლე რომ გითხრათ, არ მგონია, რომ ეს შეხვედრაც მოსკოვში ან რუსეთში შედგება. ეს იყო უბრალოდ აქეთ ბურთის გადმოგდება, ეს ბურთის სროლა საკეთიკით კი მიეჩვიენ და საბოლოო ჯამში პატარა ტრამპი თამაშობს იმ ბურთით, რომელიც ვლადიმერ პუტინმა პრესკონფერენციაზე გახსოვთ თქვენ მიაწოდა დონალდ ტრამპს. მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ურთიერთობები იქნება ძალიან აქტიურ ფოკუსში. სექტემბერში ნიუ-იორკში იქნება გაეროს გენერალური ასამბლეა, საინტერესო არის რა დონეზე იქნება იქ წარმოდგენილი რუსეთის ფედერაცია. მაღალი ალბათობით, ალბათ საგარეო საქმეთა მინისტრის ლავროვის დონეზე, თუმცა ყოველთვის გაეროში, ყოველთვის რაც არ უნდა დაძაბული ურთიერთობები და ვითარებები იყოს, ყოველთვის ჩადის ირანის მოქმედი პრეზიდენტი, ასე რომ შესაძლოა სექტემბრისთვის მომწიფდეს, შესაძლოა სექტემბრისთვის მომწიფდეს ეს, ესე ვთქვათ, შეხვედრა,
თუმცა ირანიც მაინც და მაინც არ ჩქარობს ამ შეხვედრისთვის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არის ფინანსურად, ეკონომიურად და ეს წარმოიდგინეთ იმ პირობებში, როდესაც ჯერ არ დამდგარა ნოემბერი, როდესაც დონალდ ტრამპმა უნდა ამოქმედოს სანქციები სრული მასშტაბით ირანის წინააღმდეგ. უკვე მსხვილი კომპანიები, რა თქმა უნდა, ერიდებიან, გადიან თამაშიდან და შესაბამისად ირანის ეროვნული ვალუტამ ყველა რეკორდს ხსნის, მილიონიან მაჩვენებელზე გავიდა და ყველა რეკორდს ხსნის და ეს არ არის ფსკერი, ესე ვთქვათ, ბოლო ზღვარი. ამასობაში ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა მეორე კვარტალში 4.2%-ით გაიზარდა. ტრამპი მართლაც რომ შეიძლება ითქვას, ამით ძალიან კვაკოფილი და ძალიან რეკორდული მაჩვენებელი არის. ნამდვილად სამუშაო ადგილების თვალსაზრისით, დეფიციტის მაჩვენებლის თვალსაზრისით, ინფლაციის დაბალი მაჩვენებლის თვალსაზრისით, ამინც როგორც ქმნიდა, ისე ქმნის ამერიკის შეერთებული შტატებიც ეკონომიკაშიც, უსაფრთხოებაშიც და საგარეო პოლიტიკაშიც. აქ უნდა აღინიშნოს ერთ მნიშვნელოვნად, რომ ტრამპისთვის მაინც მთავარ გამოწვევად რჩება ჩინეთი. ჩვენ ამაზე ცოტა ხნის წინ ჩვენს ორშაბათის ბლოგში მოგახსენეთ სამი ჩინას ჩუმი ჩანაფიქრი და გაქვთ შესაძლებლობა Forbes G-ზე იხილოთ ეს ბლოგი. ჩინეთის პრეზიდენტი შიდა და ანუ ჩინელების მამა, ში მამა არის დღეს უპირობო ლიდერი საერთაშორისო ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსების და მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ადამიანების რეიტინგში, რომელიც უცვლელად ეკავა 5 წლის განმავლობაში რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს. ვიტყოდი, მაგრამ ეთერისგან შევინახავ თავს ჩემი კრიტიკის ადრესატებს, გამოვტოვებ ახლა ამ შემთხვევაში. ჩინეთთან სავაჭრო ურთიერთობები მაინც, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გარკვეული დათბობები წავიდა ევროკავშირთან, იუნკერი იყო ჩასული ევროკავშირის პრეზიდენტი და ძალიან მრავალმნიშვნელოვნად ხმამაღლა განაცხადა, რომ ჩამოვედი მე აქ შეთანხმებისთვის და მივახციე შეთანხმებას. ეს იყო პირველი კარგი მერცხალი, პოზიტიური მერცხალი, მაგრამ ამას ბუნებრივია უნდა მოყვეს მოლაპარაკებები, ესე გადაკვეცნეს, ხელი ჩამოართვეს, ამაშულურად მოეფერა თუ მეგობრულად პრეზიდენტი იუნკერი. ყველა შემთხვევაში ეს შეთანხმებები უნდა გაფორმდეს, რომელიც ეხება ევროპულ ავტომანქანათმშენებლობას, რომელიც ეხება ტარიფებს, რომელიც შემოღებული აქვს ევროკავშირის საპასუხო ზომებად. და ეს მასშტაბი მართლაც, აი რომ დავაკვირდეთ ახლა ციფრებს, ეს მასშტაბი აი ახლოსაც კი ვერ მივა იმ ტარიფების მასშტაბთან, რაზეც საუბარი არის ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. აი სულ გგონია, რომ სადღაცა ეს ზღვარი გაჩერდება, აი ალუმინზე და ფოლადზე შემოიღეს 25% და იქ რაღაცა პირველი 50 მილიარდი იყო. შემდეგ იყო განაცხადი, რომ ახალ 200 მილიარდზე, მილიარდის დასახელების პროდუქციაზე იქნება ეს. ეხლა საუბარი არის, რომ გაორმაგდება და საერთოდ 400 მილიარდს შეიძლება მიაღწიოს იმ პროდუქციის ნუსხამ, რომელიც იქნება ტარიფებით, ესე ვთქვათ, დამძიმებული. ჩინეთი იძლევა ამ სიგნალებს რეალურად, რომ მას არ აწყობს და იზახის, რომ არავის არ აწყობს, ცდილობს გაიამხანაგოს ევროკავშირის სხვა პარტნიორებიც, რომ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რაღაცა ერთობლივი პოზიციით დაფიქსირდნენ, განაცხადებით შევიდნენ. მაგრამ ახლა ყველა მიცის მაინც საბოლოო ჯამში ვინ ვისი მეგობარია და ახლა მაინც და მაინც მიუხედავად ჩემი მართლაც მეგობრული და სტრატეგიულ მეგობრული დამოკიდებულების ამ აქ ამერიკის შეერთებული შტატების ლობისტობა რომ არ დაგვაბრალოს, არამედ რეალურად ყველა ციფრები და მაჩვენებლები ეროვნულ ვალუტას ასევე არ უდგას კარგი დაღი ჩინურს, ასევე მსხვილ კომპანიებსაც აქვთ უზარმაზარი ვალები, რომელიც შეიძლება იყოს მათთვის საბედისწერო და შევიდეს, ესე ვთქვათ, ამ გაბანკროტების ფაზაში. და ცნობილი ეს ჩინური მანქანა, რომელიც მუშაობდა, ეკონომიკა იზრდებოდა მეთოდურად, ძლიერად და
მიდიოდა წინ, რეალურად შეიძლება ეს გარკვეული შეფერხება მოხდეს და ჩინეთს მაინც საბოლოო ჯამში მოუწიოს რაღაცა დათმობებზე წასვლა და ტრამპის თამაშის წესების მიღება. მოლოდინების მართვის კუთხით ტრამპს კიდევ ერთი გამოწვევა აქვს, საუბარია მაინც ამ შიდა შუალედურ არჩევნებზე და მიოლერის გამოძიებაზე. Სულად გეთანხმები, ტრამპი მართავს უმეტესობას მოლოდინებისა, ის ამის ხელოვან ხალხს ტვიტერით ახერხებს თუ სხვა რაღაცებით, მაგრამ ფაქტია, რომ ამ გამოძიებამ ძალიან ბევრ მიმართულებას თავისი დაღი დაასვა და ის ახლა მათ შორის ეკონომიკაზეც და ფინანსებზეც. ნამდვილად, აი სულ ახალი ინფორმაციები არის, ესე ლობისტური კომპანიები, ცნობილი პოდესტას კომპანია, რომელიც სხვათაშორის მეორე ბანაკში იყო, ჰილარი კლინტონის, ობამას მთავარი ლობისტური ორგანიზაცია იყო. მისი კომპანიისა და ასევე რამდენიმე სხვა ლობისტური კომპანიის მიმართ დემოკრატიული ბანაკიდან რობერტ მულერს აქვს მთელი რიგი შეკითხვების და ეჭვები იმისა, რომ ისინი არასწორად მოქმედებდნენ და ფუნქციონირებდნენ თავისი სტატუსის და შესაბამისად. ამდენად ეს გამოძიება მიდის თავის რაღაც კულმინაციამდე. ცოტა ხნის წინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, სიახლე ესეთი, რომ მისი დონალდ ტრამპის ყოფილი მისი ყოფილი იურისტი მაიკლ კოუენი მან გამოაქვეყნა, გააჟონინა, ესე ვთქვათ, მის საუბარს დონალდ ტრამპთან ფულის გადახდასთან დაკავშირებით. ასევე არის ძალიან ინტენსიური, ესე ვთქვათ, პრაქტიკულად დადასტურებული, რომ ტრამპ ტაუერში, ნიუ-იორკში იყო კომუნიკაცია რეალურად რუსეთის წარმომადგენლებთან, რომელზეც დონალდ ტრამპ უმცროსი ამბობს, რომ არაფერი მაქედან სახეირო ჩვენ არ მიგვიღია, თუმცა დასტურდება, რომ მათ უნდოდათ ინფორმაცია ჰილარი კლინტონის, ესე ვთქვათ, გასაშავებლად, ვიხმარ ამ ტერმინს მე მომიტევით, ანუ მასზე კომპრომატის შესაგროვებლად. ეხლა უკვე ყველასთვის კარგად ცნობილი როდი ჯულიანი, ნიუ-იორკის ყოფილი მერი და ასევე ადვოკატების გუნდის ხელმძღვანელი დონალდ ტრამპის, ამბობს, რომ ესე ვთქვათ, გადაკვეთა, collusion, შეხება შეიძლება იყო კიდეც, მაგრამ ეს არ არის დანაშაული. ისეთი ტიპის შეხება და გადაკვეთა იყო, რომელიც არ არის დანაშაული, ხა რომელიცგანაც, ხა როგორც FBI-ის, ისე კონგრესმენების, ისე მთელი რიგი, ნუ, წამყვანი პოლიტიკოსების და ინსტიტუციების ამბობს, ხა რუსეთთან წინასაარჩევნოდ კონკურენტი კანდიდატის გასაშავებლად კომპრომატის შესაკრებად ყველა შემთხვევაში, ყველანაირი იურიდიული ტერმინოლოგიით ეს არის რეალურად დანაშაული. ამდენად მიოლერის გამოძიება სერიოზულად აკრიფავს და მისი პიკიც დაემთხვა შუალედურ არჩევნებს, რომელიც იმართება ნოემბერში. ტრამპი აქტიურად კამპანიობს და ის ყველანაირ ასევე მეთოდებს იყენებს. ის ამ პიარში, აგრესიულ პიარში არის ისეთი ძალიან დახელოვნებულია. მას აქვს ძალიან კაფიო მესიჯები და მე შემიძლია გითხრათ, რომ ისა მესიჯებით, კვლევების მიხედვით, თავის ელექტორატს არამხოლოდ ინარჩუნებს, არამედ ის კიდეც ზრდის ამ ელექტორატს. მაშინ, როდესაც დემოკრატების ფრთაზე გარკვეულ წილად მაინც ესეთი დაბნეულობა არის და არ არის ესეთი კაფიოდ გამოკვეთილი ლიდერი, რომლის გამოკვეთაც უკვე უნდა დაიწყოს 2020-ის არჩევნებისთვის, საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. ტრამპი არ მალავს, რომ ის აუცილებლად იყრის კენჭს. რუსებმა გაავრცელეს სხვათაშორის ძალიან საინტერესო ინფორმაცია, რა თქმა უნდა ფეიკი, რომ აი ეს ებძვის ჩინეთს და თავისი 2020 წლის ბანერი დააბეშტინა უკვე ჩინეთშიო და ესე ვთქვათ, ამას ესე რომ ეს Make America Great Again ასე ხმამაღლა იძახის და ამასობაში პროდუქციას ჩინეთში აბეშტინებს. ერთი მნიშვნელოვანი ფოკუსი სადაც იქნება, ეს იქნება ნისლიან ალბიონზე.
დიდი ბრიტანეთი ამ შემოდგომაზე მართლაც იქნება ყურადღების ცენტრში. მნიშვნელოვანი თარიღები დიდ ბრიტანეთსა და ევროკავშირს შორის და ბრექსიტის თემასთან მიმართებაში არის სექტემბრის ბოლოს ტერეზა მეის გამოსვლა ლეიბორისტ კონსერვატორების შეკრებაზე, შუა ოქტომბერში პირველი მნიშვნელოვანი სამიტი ევროკავშირის, სადაც იმედოვნებენ, რომ მაგდროისთვის შეთანხმება შედგება. ნოემბერში ასევე სავარაუდო კრაისის, ესე ვთქვათ, მენეჯინგ სამიტი ისევე ევროკავშირის და დიდი ბრიტანეთის და დეკემბერში სტანდარტული, ესე ვთქვათ, სამიტი ევროკავშირის, სადაც რეალურად უნდა გაცხადდეს რეალურად სურათი. გამოსავალი, ანუ განვითარება არის სამი, არავით არის შეთანხმება ერთი. შეთანხმება რბილი პირობებით, რომელიც უნდა თვითონ ტერესა მეის, და საბოლოო ჯამში ყველაფრის ისე დატოვება, როგორც არის. ანუ არავით არის შეთანხმებით გასვლა ევროკავშირიდან, პირველი ვარიანტი, მეორე რბილი შეთანხმება და მესამე ისე როგორც არის, დარჩეს როგორც არის. და დაიწყეს საუბარი, რომ ბრექსიტიდან რეფერენდუმამდე, ანუ შეიძლება ისევ დადგეს რეფერენდუმზე საკითხი, რომ ეს ვითარება ისევ ხალხმა გადაწყვიტოს. ახლა ესეთი მტკიცე მხარდამჭერების შიგნით ინგლისის პარლამენტში არ ყავს ამ იდეას, მაგრამ ეს იდეაც საკმაოდ აქტიურად განიხილება და გამოკითხების მიხედვით საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი არის ხათაშორის, რომელიც ხარს უჭერს დარჩენას. ნებისმიერ შემთხვევაში 2019 წლის 29 მარტს არის თარიღი, როდესაც დიდმა ბრიტანეთმა უნდა დატოვოს ევროკავშირი. შემდგომ იწყება გარდამავალი პერიოდი და 2020 წლამდე ეს გარდამავალი პერიოდი იქნება, როდესაც ურთიერთობების, ესე ვთქვათ, გაშორიშორების და გაყრის ეს რაღაცა პირობები უნდა აღსრულდეს. საკმაოდ ცხელი შემოდგომა იქნება დიდი ბრიტანეთისთვისაც, ევროკავშირისთვისაც. გარწმუნებთ ნამდვილად, რომ არ მოიწყენთ მსოფლიო როგორც ასეთის, ესე ვთქვათ, მეშვეობით თქვენ მიიღებთ ცინს ხალ და უახლეს დახუნძლული კალენდარი გველის, ხო? საკმაოდ დახუნძლული კალენდარია, კიდე ბევრი ღონისძიება არ აღნიშნეთ, რომელიც ერთ სიტყვით მხოლოდ ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკას 30 სექტემბერს ასევე ექნება რეფერენდუმი, სადაც მოსახლეობამ უნდა განაცხადოს, უჭერს თუ არა მხარს ის ნატოში და ევროკავშირში შესვლას, ერთი, და მისაღებია თუ არა მათთვის ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის სახელწოდება. აქ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლები, რა თქმა უნდა, უკვე დაფაცურებულები არიან რეალურად, ისევე როგორც მონტენეგროში იყვნენ აქტიურად ჩართულები, იქაც ჩაუვარდათ კოვზი ნაცარში და გადატრიალება ვერ მოახდინეს, მაგრამ საბერძნეთმა, წარმოიდგინეთ, ისტორიულმა მოკავშირემ რუსეთის, საბერძნეთმა ორი მძვერავი, ესე ვთქვათ, საფარქვეშ მძვერავი გააძევა და ორი ახალი მძვერავი არ შეუშვა ათენში დიპლომატიურ, ესე ვთქვათ, იმუნიტეტის მისაღებად და საკმაოდ დაიძაბა ამ მხრივ ურთიერთობები და რუსეთი ძალისხმევას არ დაიშურებს ნამდვილად, თუმცა მაგ მიმართულებით ნამდვილად არწმუნებული ვარ, რომ ყოველ ნაცარში ჩაუვარდებათ. ასე რომ კარგად დაისვენეთ, ადევნეთ BMG-ს, ესე ვთქვათ, ვებგვერდს ყურადღებით თვალი და მიიღებთ ახალ-ახალ ინფორმაციებს და სექტემბრიდან გარწმუნებთ, რომ ძალიან სერიოზულად დაქტვირთავთ სიახლეებით. როგორი სიყვარაქვე ფინალი? არც უნდა არაფერს დამატება, გარდა იმისა, რომ ამას ყველაფერს სულ მალე რამდენიმე წუთში ხილავთ უკვე ჩვენს ვებგვერდზე. ალექსი პეტრიაშვილის ყველა მიმოხილვა ამ შემთხვევაში, ისევე როგორც BMG-ს სხვადასხვა რუბრიკების სლოტები განმეორდება მთელი ამ თვეების განმავლობაში. ზუსტად 10 სექტემბრიდან ბუკასთან ერთად დაგიბრუნდებით და ძალიან ბევრ განახლებულ ფორმატებს ერთობლივად შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. წარმატებული დასვენება მართლა ჩვენს მაყურებლებს.